უკრაინაში მიმდინარე ევროპულმა ბევრკართულს ვარდისფერ სათვალე ჩამõხს თანდათან ქრება ილუზიები რომ კოლექტიური დასავლეთი საქართველოს განეხილავს ახალგაზრდა დემოკრატიად რომელსაც გულღია და სიხარულით ელიან დემოკრატიულ საფანეში ნაცვლად ამისა ბევრკართული მიხვდა რომ დასავლეთის გადმოსახედიდან საქართველოს ფუნქცია არის იყოს ანტირუსეთი რომელსაც საჭიროების შემთხვევაში ფიჭხად შეაგდებენ რუსეთისთვის მოსაკიდებელ კოცონში როგორც ირკვევა, ამერიკის შეერთებულ შტატების ელში 3 საათის განმავლობაში არწმუნებდა ბიზნესი ივანეშ ს რაღაცაში, რამაც შედეგი ვერ გამოიღო. ამის გამო ივანეშ ლის მოგებული სასამართლოების მიუხედავად, უყინავენ მის პირად ფინანსურ რესურსებს შვეიცარიის ბანკში. საქართველოს არ აძლევენ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს. ოპოზიცია ამ მიზნით აწყობს მრავალათასიან მიტინგებს და ყოავ ცდილობს ქვეყნის არევას. ამ ყოველფრის ფონზე ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოქმედება მეტად დამაფიქრებელია. მას ერთხელაც არ დაუგმია ის მცდელობები საქართველოს ომში შეთრევას რომ ემსახურება. პირიქით ის პოზიციონირებდა სახელხო დამცველის ნინო ლომჟარიას მხარდასაჭერად. იმ სახელხო დამცველის რომელიც ამბობს რომ ჯობს თავზე ბომბები გვცვიოდეს. ეს არის ხანდახან ალბათ გდება მომენტი რომ შეიძლება რაღაც ბომბებიდან მიღებული რაღაც ცეცხლი უფრო ჯობდეს იმ სਿਰცხოს და იმ წყას. ნუ თუ არის დღეს ხათი თუ რა ხდება დღეს საქართველოს და რამიზნები ამოძრავებს კელი დეგნას, რომელიც ივანის შულთან შეხwebdriverის მეშვეობით ცდილობს მის შემოყვანას პოლიტიკურ სივრცეში, რათა მოახთინოს ზეწოლა მართულ გუნძე. მას შემდეგ რაც მართველი გუნდიდან გამოყოფილმა დეპუტატებმა ქართული ოცნების დამფუძნებელმა ბევრ რამს ნათელი მოვფინა. ელჩის რეაქცია იყო, რომ ამერიკა თქვენი მეგობარია. 6 მილიარდი ხომ დაგახარჯეთო. ის რომ საქართველოს მხოლოდ ინსტრუმენტადაა მიჩ내ული და ადგილობრივი კონტექსტის გათვალისწინება არ ხდება, ამას ხალბატონი ელჩის ეს განცხადება აჩვენებს. ამის გაჟღერება არამატერიალური, კულტურის საქართველოსი რბილად რომ თქვათ, დაუფიქრებელი ნაბიჯია. გასაგებია, რომ ფული და ჩვენი არჩევნების მატერიალური შレმნიშლოვანია. მაგრამ საქართველოს ისტორია სავსეა მაგალითებით, როდესაც ადამიანები მატერიალურზე წინ აყენებენ არამატერიალურს. მაგალითად 99 წლის 9 აპრილი, როდესაც ქართულმა ქვეყნის დამოუკიდებლობა საკუთარ სიცოცხლეს მაღლა დააყენა. ამ დამადლებაზე ისუნდა ითქვას, რომ საფჯოთა კავშირიმა გაცილებით მეტი დაგვახარჯა, ვიდრე 6 მილიარდი დოლარია. აგვისტო ნა მეტრო, აშენა ქალაქები, როგორცებითა მაგალითად რუსთავი. მანამდე არნახულ დონემდე განავითარა სოფლის მეურნეობა. მოახтина გეგმაზომიერი და ფართომასშტაბიანი урბანიზაცია. სწორედ ამავე პერიოდში მოხდა ქართული კულტურის რენესანსი 60-იან 80-იან წლებში. დამწოლებს მიუხედავთ საბჭოთა კავშირის ინგრევის ბარიკადებზე ქართველები პირველები გავედი. რატომ? იმიტომ რომ არ გვინდოდა გარეგანი ჩარევა ჩვენ საქმეებში. არგვინდოდა რომ ცკადან წამოსული დირექტივები მიგვეღო უკანასკენ ინსტანციის შეშまりდან ჩვენ გვსურდა დამოუკიდებლობა სადაც ჩვენი ქვეყნის საქმეებს თავადვე განვაგებდით ჩვენ მისწRAFება ერთი ბატონის მეორე შეცვლა კი არ ყოფილა არამედ დამოუკიდებლობა ცხადია ჩვენ კარგად გვესმის დიდი გეოპოლიტიკური მოთამაშეების ინტერესები და როგორც მცირე სახელმწიფო ვიაზრებთ ჩვენს მოგზავრულ როლს საერთაშორისო ურთიერთობებში მაგრამ ის რაც ხდება დღეს რომელ შეbi პირდაპირ ერევიან ქვეყნის შიდა საქმეებში ჩვენთვის ქართელებისთვის კატეგორიულად მიუღებელია ეს ალბათ ასეთვე მიუღებელი იყო უნგრეთის პრემიერ ვიქტორ ორბანისთვის რომ მომაც გაიხსენა რომ ჩვენ საგარეო საქმეთა მინისტრს ამერიკელები პირდაპირ მიუთითებდნენ ესა და ეს ჩაწერე კონსტიტუციაშიო მოდი ისიც ვთქვა ამ 6 მილიარდის დიდი ნაწილი ვის მოხმარდა იმ არასამთავრობოებს ხომარა, რომლებაც სინამდვილეში მეხუთე კოლონის როლს ასრულებენ და ყოულად მიუღებელ ლიბერალურ დღის წესრიგს ネル გავენ საქართველოსში. რა? საქართველოს არ მონაწილეობდა იმ მისიებში ავღანეთსა და ირახში, სადაც ათობით ქართველი დაიღუვა და ათასობით დაიჭრა. თუმცა, როგორც შანსი მიიჩნევა, რომ ასეც უნდა იყოს, ჩვენ უნდა ვეწირებოდეთ ამერიკის იმპერიულ ამბიციებს, რათა ჩვენს შემდეგ ჩვენზე დახარჯული 6 მილიარდი დოლარი დაგვომადდო. კანაც ეს e, 6 მილიარდი ლჩისვე თქმით 30 წლების განმავლობაში დაიხარჯა. ანუ გამოდის რომ ამერიკა ერთ წელიწადში 200 მილიონს ხარჯავს საქართველოში, რაც ამერიკის ბიუჯეტთან 4.8 ტრილიონთან შედარებით მართლაც რომ საсаცილო თანხაა. უკრაინა რუსეთის ომმა მოღალატედა მონური ფსიქოლოგიის მქონე арმია კიდევ ერთხელ წარმოაჩინა. კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა რომ უცხოთ მადიდებლობა და ნეოკოლონიური ცნობიერება არის ის, რაც უნდა გადავაგდოთ. რათა საერთოდ შევძლოთ არსებობა. აქ უკვე აღარ არის საუბარი იმაზე, მეტად სუვერენულები ვიქნებით თუ ნაკლებად. აქ საუბარია იმაზე, საერთოდ გადარჩებით თუ არა. ჩვენ კარგად ვხედავთ უცხოელთა მსახურების ჯინი ჩეპრობილი კარტელები, როგორი შემართებით მიისტრაფიან იმისკენ, რომ ქვეყანაში ომი დაიწყოს. ვიცი რა თუ ასე ასეთი თავრობა მყავს, მაგრამ წავიდნენ საქში. და ისეთი მაინც ყავდეს, რომელიც იყვის, რომ ჩვენ ვიბრძობთ ჩვენი ქვეყნისთვის. მაქსიმალური შეიარაღება, მაქსიმალური ჯარის მობილიზაცია. სწორედ ახლა ჩვენ, საზოგადოების ძალსა აღმანაწილმვა, უნდა შევძლოთ და დავდგეთ ერთად, რადგან ახლა წდება სახელმწიფოებრიობის და შესაბამისად ჩვენი ყოფა, ყופის ბედი.